you were here. So many thoughts and it's twisting my head. You know that I want you so bad. Remember the sun and the beach, what I said. Took a little time, here we go again. You know I'll always stay. Every little thing that I said I would do, how I wish I could share it with you. You კოგნიტოს მეორე კურსი ჟურნალისტები მე ნია ჭელიძე და მე მარიამ სახლიანი დაგიბრუნდით ადგილობრივი შეკრების მეორე დღიდან. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ზოოპარკში, რადგან შევასრულოთ მანჯოს მიერ მოცემული დავალება. დავალების ამოცანა ასეთია: დიდ ფორმატზე უნდა გადავიტანოთ ჩვენთვის სასურველი ხედი. მე ძალიან მიხარია, რომ ასეთ საინტერესო დავალებას ვასრულებ ჩემ კოლეგებთან ერთად. გეთანხმებინი, ახლა კი დროა ჩვენს კოლეგებს ჩვენ შეუერთეთ და გავაგზავნოთ საქმიანობა. გიგა, შენ კი როგორც ოპერატორს გევალება, რომ ჩვენი მუშაობის პროცესი დააფიქსირო. ხელთმანები, ხელთმანები, გაშალიან. წლის 22 ოქტომბერი, ადგილობრივი შეკრების მეორე დღე და ჩვენი ინკოგნიტოელების ყურადღება უცხო, საინტერესო დავალება მიიპყრო. მოლოდინებით აღსავსენი გავეშურეთ ზოოპარკისაკენ, სადაც ერთად მოსახერხებელი კუთხეები ვიპოვეთ. ბალახზე დავჯექით, გავიშალეთ წინ საღებავები, ფურცლები და სხვა სახატავი მასალები და შეუდექით მუშაობას. დავალება ასეთი იყო: ჩვენ უნდა დაგვეხატა ჩვენთვის განსაკუთრებულად საინტერესო ხედი, რათა მაყურებლისთვის დაგვემახსოვრებინა თავი ინდივიდუალური შტრიხებით. ამ ფონზე უნდა ჩაგვეწერა გადაცემა ჩემი ქალაქი. ჟურნალისტებმა ნია ჭელიძემ და მარიამ სახლიანმა პირდაპირ ეთერით ჩაწერეს და თითოეულ ჩვენთანაც კითხეს, თუ რას ხვატავდით, რატომ ან როგორ. ალბათ ყველაზე დასამახსოვრებელი და სასიამოვნო ფაქტი იყო ის, რომ გამვლელი თუ გამომვლელი ყველა ჩვენ გვიყურებდა ინტერესით. დასკვნა კი ასეთია: გვიყურეთ და დაგვიმახსოვრეთ, რადგან ჩვენ მუდამ საინტერესო და ორიგინალურ საქმიანობას ვეწევით. ინკოგნიტო ტიპი წერტილიჯი. Just
როგორ დედი? თქვენი ჩანაფიქრი გვაინტერესებს. მე ვაკეთებ ძველ თბილისის სპექს, ძველ კოშკებს, ციხესიმაგრეებს და ძველ სახლებს და აქ წინ არის პავილიონი. გარის სივრცეში. ძალიან საინტერესოა, ძალიან მომხიბლავი ფერები არის. ძევს ყურად. აი ეს მაინტერესებს. რა უნდა გეთავშობს ეს ის? აქეთ რამდენი ფერებია? ზუსტად ამაზე ვარ ახლობელი. შედა? აბა რამდენი ფერებია? დაქვალი რამდენი ფერია? 1 2 3 4 5 6 7. რა არის თქვენი ჩანაფიქრი? ფები და აი აქ პორტუსებია. ეს არის ქალაქის ფები, ხო? ეს ფაცმინდა? მეც. შენ მზიანი თბილისი დახატე? პირველ რიგში ჩვენი ამოცანა ის ყო რომ დაგვეხატა ჩვენი ჩანაფიქრი საქართველოს და თბილისთან დაკავშირებით. მე ჩემი ჩანაფიქრი ესეთი იყო რომ რა ქვია სახურავიდან გადმოხედილი ღამე, ანუ განათებული თბილისი ასე ვთქვათ. და ვასრულებ ჩემ ჩანაფიქრს და ვხატავ ახლა მას და ვფიქრობ სავსებით საინტერესო და ძალიან კარგი გამოვა. და მარ შენ ჩანაფიქრი რა არის? მე განაწყვეტა დაბეხატებ ყარი, აქეც ის პარკი, ანუ მარეკალა. და იქ ისვირო დაბეხატა, იქ აზირო რო არის შარი. დროს საერთოდ არ ხდება ხეც. საერთოდ კავშირი არ არის და უბრალოდ ისე ყოველ დახატავს ძალიან ლამაზ და რაღაც კადრებს და მომდენო ეგეც რაღაც დაბეხატა და აქ დავარ მე. რამდენად გავს არ ვიცი. არა ეს მიკროფონი ბიჭირავს და წერ შესანიშნაობებზე ინტერვიუს და სიუჟეტს. დაკი ხახახი და ფატონი ის პარკში და როგორც ინტერვიუს წერ და რაღაც კარგი აღმოჩნდა. როგორც შენ გააშქა ეს სიუჟეტი და მაინტერესებს შენ რა აზრს? ჩემი აზრით მე და ჩემო კოლეგა მიეკო ჭერძე მართლაც ძალიან კარგად მუშაობთ დღეს ამ სიუჟეტში. ვაკეთებს ასეთ ლამაზ ნახატებს. მადლობა მე გადაუხადე პირველ რიგში მანჩას, რადგან ესეთ ლამაზი ნიუტები დაგული გარისტის და მიჩი შეგულია იმას ლამაზი ნახატები შეგუნათ ვიდრე წარმოგიდგენიათ და თუ გაინტერესებთ უფრო მეტი ჩვენ შესახებ უყურეთ ინგუბლია წეტილი ჯეს. მადლობა. რა დავალება ქონდა მოცემული? ჩვენი დავალება იყო რომ დაგვეხატა თბილისი საზოგადოებრივი საქართველოს რაიმე ხელშეკრულება. მე დავხატე თაწმინდა და ჩემი ნამუშევრით კმაყოფილი ვარ, მინდა გითხრათ. და ჩემი იდეა იყო რომ მე თქვა ყოველთვის თუ რა უმაზია თაწმინდა, თუმცა იმ და ფიქრობ ისეთ ლამაზი გამომივიდა როგორც არის. მადლობა. მე დავხატე როგორც ხედავთ ქართლის დედა, აქ არის საბაგირო. აქეთკენ მოჩანს სამე ბარჩოლობრივი. აქ არის თვილი, მე გასწორ თვილისობა დამეხატა, რადგან რა ვიცი, თვილისობაზე ყოველას უხარია, ლამაზიც არ თვილისი, რა თქმა უნდა. ან რაღაცა პატარა ხე სამება და ჩემი ამ ნახატის ჩანაფიქრი იყო, რომ როდესაც გადმოიხედებთ ალბათ ქართლის დედა, მგონი თვილისი ძალიან დიდი საოცრება არის, ასევე გადმოიხედები საბაგიროდან თელ ლამაზეს თბილისს ედავ. და მგონი ეს იყო ჩვენი დავალება, რომ ჩვენი თვალი დანახული თბილისი გადაგვეტანა. ფურცელზე და ვფიქრობ, რომ თავი გავარჩი. როგორ ეს უკვე თქვენ და შეახსნა. მადლობა. მე დღესაც შეასრულე ანა მარია. აი, ჩვენ მე გავხატე ციხესი მაგრამ ძველი თბილისი შემიდა. ეხა დასასრულებელია, მაგრამ მგონი კარგად გავარჩი თავი, ამას თქვენ შეაფასებთ. რავი, ჩემით მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენი საქართველო გამოირჩევა ძველი ნამუშევრებით, ძველი ხედებით, პეიზაჟებით, რაც ჩვენთვის ქართველებისთვის დიდი დამახასიათებელია. პატივს ცემემ ყველაფერს და მიყვარს ეს ხედები, ტყვეების სილამაზით, მწახვილე დაჯდე უყურო. ამაზე მეტი სიამოვნება არაფერია. ამიტომ რა ვიცი, ჩემი აზრი ესეთი იყო, რომ ეს დამეხატა. კარგი, ხა ა ჩვენ შეიძლება ჩვენ მოყვრობს ჩვენი ნამუშევარი. დავიგე შენ ნამუშევარ და აუხსენე. ეს ერთხელი გვიდა. ეს ნამუშევარ ძალიან მიყვარს. ჩვენი სამშობლო, აქ არის ესეთი
კორპუსებია და აი მასაც და ეს აი ახლა მაყურებელს შენ მიშალა მე მგონი ძალიან პატრიოტული ნამუშევარია და მადლობა ამ დავალებისთვის მანჩესტერს და კიდევ ერთხელ იდენტიტეტზე ეგოთხეს მარი ეს კი მოდი ჩვენ გვითხარი შეიძლება ერთი ერთი სიტყვა მე ვიმუშავე ეს მაჩვენ დაგვალა რომ დაგვეხატა თბილისის ხედი მე დავხატე კოჯორზე დავხატე მაღალმთიანი კოჯორი დავხატე ორი სახლი ასევე მეცმო კოჯორში სახლი და ამიტომაც აქ არის ბუნება ხეები არის და პატარა ჩამოსაჯდომი კამები მაგი და რომ ადამიანი დაჯდეს და ბუნებაში ბუნებას დაისვენოს და დაწაჩეს ჩვენს ეს არის ჩვენი საიტი შეგვიძლია ნახოთ ჩვენი ვიდეოები და სიუჟეტები ინტერვიუები და ცნობები და მან შევარდა მოგვიანებით ახლა ერთ-ერთი პროექტზე ვმუშაობ საგამოცდო ასე თქვა ძალიან საინტერესო მოგამოთავებით და თუ დაინტერესებით შეგვიძლია საიტზე და ოკეი შეიძლება რა შემოგვიერთდეთ მერე ჩვენი შვილი სიახლე გემშვიდობები ჩვენ ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს ნორჩი ჟურნალისტები. ნახვანდის. სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა და რაც დავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველ მიზანს. მაშინ დაგვიკავშირდით.